სცენაზე ის რამდენიმე სანტიმეტრით უფრო მაღალია ვიდრე ისე ცხოვრებაში. შეეგებეთ. პატარა ბალერინა ანა ჯაკობია. გამარჯობა, როგორ ჩანდეთ, მეცეკა? კარგად ხარ? ბალერინა, კარგად. გამარჯობა. დავწერით. მადლობა. ნუ მე როგორი ფერია ხარ? ესე უნდა იყოს, შეიძლება მოეშვა თავისუფლად დაჯიკი. როგორ ახარ, გოგო? კარგად. მოხედი? დია. ცეკვავ? დია. რამდენი წელია? წელიწად ნახევარი. მეტი არა? მეტი არა. ეხლა დაიწყე? დია. და ესე იცი ხო? დია. და ესე? დია. ვაიმე, რა საინტერესოა. რომელი ბალეტი გიყვარს ყველაზე ძალიან? ყველაზე მეტად მიყვარს მაკნატუნა და ძენა და ზეთუნახავი. ა, ჯერ საბავშვოებისკენ მიხრებით? დია. ხო. მეც მიყვარს. უბრალოდ აი მაკნატუნა ჟიზელია თუ დონკიხოტი მუსიკა რო გამომერთო ვერ ხვდები. ო, აი თუ სანჩო პანსამ სუკანაა, მაშინ მიხვდები ალბათ. იცი რა მაინტერესებს? აი ძალიან ბევრს როცა მეცადინეობ ხოლმე და ვარჯიშობ ხოლმე და ხარ ერთ ამბავში, ფეხები არ გეღლება? ცოტა კი. და როგორ ისვენებ? არ ვისვენებ. არ ისვენებ? რატო? ანუ არ გინდა დასვენება? და კიდე რითი ერთობი აბა და გარდა ბალეტისა? კიდე უკერავ თოჯინებს. რას ლაპარაკო? მართლა? როგორ ნაჭრის თოჯინებს კერავ? შენ თონი გონებ პერსონაჟებს? დია. თუ საიდან მეიღებ? არამე თვითონ მეგონებ. ვაიმე, რა საინტერესოა და ეს სათითე გააქვს თიჩირუნებს არ შეგერ ჯოს? არა. არა? აბა მარტო ეს პუანტები უნდა გეცვას, ფეხის სათითეები უნდა გეცვას ბალეტში? დია. ხო? ძიმი არ არის მაგის დარება, რთული არ არის? ესე დგები? დია. და მე თითები არ გთქვა? არა. შეეჩვიე უკვე ამ წელიწად ნახევარში? დია. და აბა ესე თითი? კერვის დროს? არ მეჭობა. ისე აკეთებ რომ არ გაკეთებს. ვა, რა საინტერესო. რა უსტატი ყოფილა ბავშვი. და ვისაგანაც მოხვედი? მე მოვედი ჩემს მასწავლებელთან, სოფიო ფრიდონიშვილთან, დედასთან, ჩემს დასთან და ძმასთან. დასთან და ძმასთან. და სადად იხარ ბალეტზე? სტუდია Magic Show Ballet. რას ლაპარაკო? Magic Show Ballet-ზე დაკითხა? დია. რა საინტერესოა? და რასაკეთებს, მარასაკეთებს? და სწავლობ ვახტანჭაბუკიანში და ძმა. რას ლაპარაკო? ბალერინა? დია. ძმა? ძმა არის ველობაიკერი. შენი ძმა რამხელაა? ჩემი ძმა ტყუპეცალია ჩემი. რას ლაპარაკო? ერთ-ერთი სკილით მუცელში. დია. ცეკვავდი, ცეკვავდი, ცეკვავდი და ის ველობაიკერი გამოვიდა. დია. მუცელშივე დაიწყე ალბათ ცეკვა, ხო? და აწუხებდი. სად არის შენი ძმა აბა დამანახე? აი. გამარჯობა ძმაო. გამარჯობა. როგორ ახარ? კარგად, თავად? გაწუხებდა, ხო? მე კარგად, მადლობა. ალბათ გაწუხებდა, ცეკვავდა უკვე. ისე კარგია, ბიჭო, ორი და ბალერინა რო ყავს სახში. ერთი ჭაბუკიაში სწავლობს, ერთი Magic Show Ballet-ში დადის. მაგარია, სუთითის წვერებზე დადიან, არც გაწუხებენ არაფერი, ხო? ყოეგრია. კი. არ გაბრაზებენ? არა. ორი ერთი არ არის ახოლმე? არ ქჩაგრავე ხანდახან? არა? არა. ძალიან კარგი. აბა მასწავლებელი სად არის? მასწავლებელო, მასწავლებელო. მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? მადლობთ, კარგად თქვენ. თქვენ სამი მართულებაში ხართ? დიახ. ასე? დიახ. ასე? ესე იგი, აბა როგორ წელიწად ნახევარში და უკვე ჩემ შოუში? დიახ, ანი Magic Show Ballet-ის ერთ-ერთი გამორჩეულად ძალიან შრომის მოყარე მოწაფეა და ამაში თავად დარწმუნდებით. მართლა? დიახ. დღეს? დიახ. ზათხარ? რა უნდა გვიცეკო? ცეზაპუნის მაგალიტის ცეკვა. აი მე. ნახავ ერთი როგორი მარგალიტი იქნები. ყურადღება. თქვენთვის ცეკავს ანა ჯაკობია. მარგალიტის ცეკვა.
Браво. Ай. Локомокос ломис маგლად მე შემოვედია. Браво. Ხოჩა, რა მაგარი გოგო ხარ. ინერვიულე? ცოტა. კენცინა შეიყო მარგალიტის ცეკვით. მარგალიტის გოგო ანა ჯაკობია.